მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯეპრას კამპანიას რა ვნახე რა წავიკითხე და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის დათო გორგილაძე, ჩვენი მეგობარი, წერალი და წამყვანი. დათო, გამარჯობა. სალამი და გამარჯობა. ისი წამყვანი რა მინდა ახდება. დაგავიწყდა ხო სახელი არჩენა როყურებ. Ала, сейчас я кითხავ ყოლე. აჰა, ხო კიდევ დაგავიწყდა. ესე საზოგადოებრივ მაუწყებელზე დილის გადაცემის წამყვანი. დილის გადაცემა სახელი არა აქვს? არ მინდა ეს ჩამწველი შეკითხვები ახლა საქმეზე გავიდეთ. უბრალოდ ვიტოვებ უკან დასახებ, გზას რომ თქვენ შეკითხვებსაც ვერ უპასუხო და ვიქნებით ბარიბარში. კარგი, მაშინ ჩვენ ესე გავაკეთეთ, ცოტა განსხვავებული ფორმატი მოვამზადეთ ჩვენთვის და სადღაც დავიწყებთ და შემდეგ გაასრულოთ, ახლა ვერ ვიტყვი რომ მზად ვარ, მაგრამ შევეცდები ძალიან. მოგესალმებით პირველ რიგში და ძალიან მომწონს მართალი გითხრათ თქვენი წამოწყება, უყურებ ხოლმე და ამ ბოლო დროს იშვიათად რაღაცას დავჭერ და უყურო. მეზარება ხოლმე, მაგრამ თქვენ გიყურებთ. მადლობა დიდი. ვიხარებ. თქვენგან განსხვავებით მე გიყურებ. ო, თქვენგან განსხვავებით ჩვენ გიყურებ. მადლობა დიდი. აი, დავიწყოთ. კარანტინში ყველაზე მეტ დროს ვუთმობდი? კარანტინში ყველაზე მეტ დროს უთმობდი საკუთარ ოჯახს და ალკოჰოლს ხარდი. აა კარანტინში აღმოვაჩინე. აა კარანტინში აღმოვაჩინე ის, რაც ალბათ აღმოვაჩინა ყველამ, რომ კომუნიკაცია და პირდაპირი კომუნიკაცია ადამიანებთან არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აი ის რა ფორმატშიც ახლა ჩვენ საუბრობთ ეს სინამდვილეში ვერაზროს და ვერაფრით სრულყოფილად ვერ ჩაანაცვლებს ადამიანების პირდაპირ შეხვედრას და ისე საუბარს. სერიოზული პასუხი რომ გაგცეთ, თორე ისე ბევრი რამ აღმოვაჩინე ისე ალკოჰოლის მიმართულებით. მაინც რაღაცები გადავაფასე, რომ თორმე აი აღარ ვეღარ გავხვევ ვიდეოს. არჩი ფორმატი დაინგრევა. კარანტინი დამეხმარა. კარანტინი დამეხმარა, ისევ წინა შეკითხვაზე პასუხი რომ გავაგზავნო, დამეხმარა, ვერ გეტყვით რომ რაღაც ძალიან ბევრი ვიფიქრე, ძალიან ბევრი რამ შევიმეცნე, ბევრი რაღაცისთვის მოვამზადე ან რაღაც ახალი უნარჩვევები ავითვისე, მაგრამ კარანტინი ძალიან დამეხმარა იმის გადაფასებაში, რაც ვიცოდი აქამდე და იმაში დარწმუნებაში რა არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში. ამაში მართლა დამეხმარა. სხვა არაფერში არ დამეხმარები, აი ვიღაცები რომ ამბობენ რომ რაღაც ახალი ვის კულინარია დავამუღამე და ასე შემდეგ და ახალი რაღაცა უნდარები და ახალი განათლება მიიღე, მსგავსი არაფერი არ ყოფილა. გამანადგურა ფსიქოლოგიურად მომწამლა, მაგრამ დამეხმარა იმაში რომ აი ცხოვრების მთავარი ამოცანები რაც მაქვს დავწმუნებულიყავი რომ სწორედ ეს არის ჩემი ცხოვრების მთავარი ამოცანები. შემდეგი კითხვა არის კარანტინში ვის წავლე, მაგრამ ნაცნობრივ პრინციპში უპასუხა რომ დიდათ ახალი ესე კულინარია დასები. ხო, სატაცურის მომზადება ვისწავლე კარანტინში, თუ ამას რა მისწავლა, ყველა სატაცურს ამზადებ და ვიფიქრე რა არის ესეთი, არ მქონდა გასინჯული არასდროს. აა, ვახია რა ჭამშეულები. არაფერი გასაკეთებელი. იჭმევა. კარანტინში ვეკამათე? როგორ? კარანტინში ვეკამათე? ან ვიკამათე? კარანტინში ვეკამათე საერთოდ ყველას, ვისთანაც აქამდე არ მიკამათია, ეხლა ვეკამათე და ვისთანაც ვკამათობდი, მათთანაც გავაგზელე. კამათ. არაფერი არ შეცვალა სინამდვილეში კარანტინმა ამ მიმართულებით. ყველას. კარანტინში ვიგრძენი? კარანტინში ვიგრძენი თავისუფლების ფასი. მოკლედ და კონკრეტულად. კარანტინში ჩემი საყვარელი Facebook პოსტი, რომელი გახსენდება? აა, ის არის, რა ქვია, გაფრინდაშვილის პოსტები მომწონდა ძალიან კარანტინში და ბევრი ბევრი მახსენდება. გაფრინდაშვილის იმდროინდელ პოსტებს რო ჩამოუყვეთ, ბევრ მაგალითს აღმოაჩენთ. მეც გამივარდა ერთი ორი, მაგრამ ეს ეს ესეთი. შენი პირადი პოსტებიდან? ჩემი პირადი პოსტები შვილებივით მიყვარს, შესაბამისად როგორ გამოვარჩიო. ორი თვალი მაქვს და ამ ნიშნულობა.
კარგი, მაშინ ახლა გადავიდეთ ჩვენ ძირითად თემაზე, რაც არის კამპანიის სათაური, რა ვნახე და რა წავიკითხე და კარანტინში გუყურე. რას გუყურე ყველაზე განსაკუთრებულს და რა და გამახსოვრდა და ჩვენ გავხსნით პოსტერს, რომ მაყურებელმაც კარგად ნახოს. კი ბატონო, მე წინასწარ გითხარით, ხო გამოგიზამნეთ ისინი რა ქვია და რომ ბევრ რაღაცას გუყურე. კითხვით, რომ გითხრათ, რომ ბევრ რაღაცა წავიკითხემეთ კი არ ვიცი, ალბათ ერთი 10 წიგს მოუყარე თავი, მაგრამ მე მივხვდი, რომ მაინც და მაინც იმის ხალისი არ მქონდა, რომ რაღაც ახალი აღმოჩენები გამიკეთებინა და არც მაინც და მაინც იმის ხალისი არ მქონია, რომ აი ეს პოსტაპოკალიფტურ სამყაროზე მეკითხა ის, რაც შეიძლებოდა დამდგარიყო, ხო? მაგისი მოლოდინი ხო ისედაც ჰქონდა ყველას, რომ რა მოხდებოდა, არ ვიცოდით, აი გაუგებრობაში ვცხოვრობდით და მაინც და მაინც არ მივიდა გული ისეთ ლიტერატურაზე, ან ისეთ კინოსურათებზე, რომ პრობლემებიც აი ამ თემატიკას წეხება. და ეს ამბები დავივიწყე, იგი გამოდე თავიდან თაროდან, რომ ფირაბა ნახავ რა გველის წინ. მაგრამ რაღაცნაირად არ მომეხალისა და მე ესულაც გადავწყვიტე, რომ ახალი რაღაცების კითხვის თავიდან ნერვები არ მქონდა და რაღაცებს გადავიმეორე მეთქი და მას შორის ასევე მიუდექი ფილმებსაც, ახალი ფილმებიც მაინც და მაინც არ მომიჩენია და აი რა ფილმებზეც მინდოდა რომ გამომაყვილებინა ყურადღება და რა ციგნებზეც, სწორედ ისინი შეგირჩიეთ. ეს მოხდა, რატო გამოვარჩიე, იმიტომ რომ ზუსტად აი ახალი დაწყებული იყო ამბები და ყველაზე მეტად რაც მაკლდა, სწორედ აი ამ ნაწარმოებები ჩევივსე. მაჩურის ერთ-ერთი იყო ჯოჯო რებიტი, რომელიც მქონდა ნანახი ოსკარების მოლოდინში ადრე და ეხა მიუბრუნდი, იმიტომ რომ ამ ფილმიდან კიდევ ერთხელ მინდოდა მიმეღო. სხვათშორის რომანის მიხედვით არის გადაღებული, მე ის რომანი არ წამიკითხავს, მაგრამ ვიფიქრე რომ იმასაც წავიკითხავთ ხომ, არა რომ ნახე ესენი რეცენზიები წერდნენ რომ სადა დედამიწაო, არ ფილმი ბევრად უკეთესიაო და აღარ მივაქცია ყურადღება. და აი ჯოჯო რებიტი რატო გადავწყვიტე, რომ ხელახლა მე ნახა, იმიტომ რომ ამ ფილმმა თავის დროზე პირველად ნახვისაც და მერე კარანტინის პირველ დღეებშიც მომცა საოცარი სიზუსტით დამანახა ის, როგორ შეიძლება რომ ჩვენს ცხოვრებაში ყოველდღიურობაში, ყოველ საათში ან ყოველ წუთში ძალიან დიდი ტრაგედია და ძალიან დიდი კომედია ერთმანეთს ანაცვლებდეს კადრებისავით. აი ერთ მომენტში იყო ძალიან ტრაგიკული მოვლენა, რომელიც ჩვენს ცხოვრებას შეცვლის ძირფესვიანად თავიდან ბოლომდე და მეორე წუთს როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ჩაანაცვლოს ძალიან გულღია და გულწრფელმა სიცილმა. და მათ შორის გადასვლა არ იყოს ხელოვნური, იყო ძალიან ბუნებრივი. და ზოგადად ხელოვნებაში, ლიტერატურაში, კინემატოგრაფში აი ეს სინამდვილის აღქმა არის ჩემთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რომ ცხოვრებაშიც ხდება. წამიერი სიცილი უცებ იზრდება ხოლმე რაღაც მნიშვნელოვან ცუხარებაში და პირიქით. და ამ ხრივ ეს ფილმი ჩემთვის თვალსაჩინოა. და ასევე თვალსაჩინოა ის ფაქტი, რომ აქაც ჩვენ ხვდებით პერსონაჟს, რომელიც აი სახლში არის, ხო, გამოკეტილი თავისი ნების საწინააღმდეგოდ. თუმცა გასვლა შეუძლია, მაგრამ უარესი რა მოყვება. პრინციპში ისევე როგორც ჩვენ ვიყავით, ხო? ჩვენ შეგვეძლო დღის განმავლობაში გარეთ გასვლა და სიარული, მაგრამ ეს შეიძლება საფრთხის შემცველი ყოფილიყო ჩვენი ცხოვრებისთვის. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ადამიანის ეს თავისუფლების აღკვეთა გადაარჩინა ერთადერთმა მოვლენამ, რამდენად ბანალურიც არ უნდა იყოს, აი ეს ძალიან დიდი ტრაგედია და რაღაც თავისუფლების აღკვეთა შეუძლია რომ დაამარცხოს მხოლოდ სიყვარულმა. და ის რაც და ამ ეს არ არის, ამ ეს ხაზი არ არის საფილმში ბანალურად განვითარებული. თან მნიშვნელოვანია რომ ბავშვებზეა საუბარი და ბავშვების გრძნობები როგორც წესი კარგ ტექსტებში ყოველთვის ძალიან გულწრფელია ხოლმე და ნაღდი. და ეს კინოსურათი ამის ნათელი მაგალითია. და მეორე რაც ყველაზე მეტად მენატრებოდა, მე გამოგიგზავნეთ ბრიუგეს აბევი, ეს ქალაქი ნანახი მაგდა ნახე სწორედ აი ამ ფილმის გამო წლების წინ, იმიტომ რომ ეს ფილმი ძალიან მომწონდა და რო ფიქრობდი იმაზე კარანტინის პირველ დღეებში, აი როდის შეიძლება რომ კიდე სადმე გაგვიშვან და ისეთი ადგილები ნახოთ რაც ძალიან გვაინტერესებს, აი ამ ნოსტალგიის გასახსენებლად კიდევ ერთხელ ჩავწერე არაჩვეულებრივი ფილმი თავისი არაჩვეულებრივი სამსახიობო დასით და
შესანიშნავი პერფორმანსით, რომელიც აქვთ აქ მსახიობებს. კოლინ ფარელიც კი, რომელიც ჩემი აზრით არის საშინელი მსახიობი, კოლინ ფარელისთვისაც კი ზედ გამოჭრილია ეს როლი, რა აღარაფერი ვთქვათ სხვა მსახიობებზე, მაგალითად რალფ ფაინსზე და ასე შემდეგ. და ეს კინოსურათი პირველად რო ნახე, მაშინაც იყო ჩემთვის განსაკუთრებული ამბავთხრობა. ძალიან მაგარი ფილმი მოგზაურობაზე. ეს ყوار არის კლასიკური გაგებით მოგზაურობა, ხო, ტიპები რაღაც ერთ ქალაქში, ულამაზეს ქალაქში, ვიგე მართლაც ულამაზესია, სპეციალურად წავედით, მე მედანია რო გვენახა ეს ადგილები ამ ფილმიდან გამომდინარე და მართლა ესეთი შტამბეჭდავია, როგორიც არის ამ ფილმში. მაგრამ ხო შეიძლება ვერიფიქრო, ვერ ჩათვალო, რომ ფილმი ბრიუგე, რომელშიც ბევრი იარაღია, ბევრი სროლა, ბევრი სისხლი ჩანს, სისასტიკეა, მაგრამ ამ ფილმში იკვეთება ძალიან საინტერესო, ეს ფილმი იყვება ძალიან საინტერესო ამბავს. და ამბავთხრობის თვალსაზრისით დასაწყისი, გაგრძელება, კულმინაცია, აღმასვლა და დასასრული ან კლასიკური დრამატურგიული განვითარება აქვს ბრწყინვალე. და ყველაზე მეტად რაც მხიბლავს ამ ნაწარმოებში, კინოსურათში, არის დიალოგები. ეს არის ნატიფი ოსტატის ხელით ნაწერი დიალოგები, რომელიც გვეუბნება, რომ აი იმ სამყაროშიც კი, როგორი სამყაროს წარმომადგენლებიც არიან აი ამ ფილმის მთავარი გმირები, მათთვისაც კი ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთთან გულწრფელი საუბარი და ერთმანეთისთვის გულის განაშლა. და გაგიკვირდება და მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ ბრიუგე ეს არ არის ფილმი მოგზაურობაზე, მე მგონია, რომ ეს კინოსურათი არის ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი, რაც კი შეიძლება რომ ნახოთ მოგზაურობის შესახებ. ბევრი ვილაპარაკე, ხო? აპატია. საინტერესოც ძალიან, ამიტომ არ არის პრობლემა ამ შემთხვევაში. და უნდა გადავინაცვლოთ, მე მგონი, წაკითხულზე, ხო? აქაც როგორც გითხარით, გადავწყვიტე რაღაც ახალი ციგნების ან რომანების ან მოთხრობების კრებულების მერე ისევ ძველი რაღაცები გამეხსენებინა და მართალია პოსტაპოკალიფტური სივრცის ან ისეთი ნაწარმოებების საკითხი აღარ მომინდა, რომელშიც ან პანდემია მძვინვარებს, ან ხალხი პანტაპუნტით იხოცება და ასე შემდეგ, მაინც მინდოდა რომ გამეხსენებინა კიდევ ერთხელ ციგნი, რომელსაც რაღაც წელიწადში ერთხელ აუცილებლად ვკითხულობ ხოლმე და ეს არის ხუან რულფოს პედრო პარამო. ხუან რულფო ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და ახლაც გავიმეორებ, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოსტატი, რომელმაც შეძლო სხვები ეცადნენ, ჩემი აზრით რა თქმა უნდა, არავის არ ვახმევ ჩემს აზრს თავზე, მაგრამ მე მგონი თუ კი სხვები ეცადნენ, რომ ეს გაეკეთებინათ, ხუან რულფომ სრულყოფილად მოახერხა, რომ ზღვარი გაევლო სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის. აი, ხო, ეს ყوარი რაღაც ორი უკიდურესობა, რაც გამოჩნდა, რომ ჩვენ თურმე როგორ გვიყვარს, როცა ეს SARS-CoV-2 თუ COVID-19 გამოჩნდა და სახლებში გამოკვეთა, ხო, აღმოჩნდა, როგორ გვიყვარს თურმე სიცოცხლე. იმდენად გვიყვარს, რომ საუკეთესო მეგობრებიც კი, როცა ერთმანეთს ხვდებოდნენ, ისინი ვერ უბედავდნენ ერთმანეთს ხელის ჩამორთმევას ან ახლოს მისვლას. შეიძლება ზოგ შემთხვევაში საკუთარ თავზე საკუთარი თავის სიყვარულის გამო და ალბათ ხშირ შემთხვევაში ასე იყო და ზოგიერთ შემთხვევაში სწორედ იმ მეორე ადამიანის სიყვარულის გამო ან ორივეს ერთად, ხო? ჩვენ აქ გამოჩნდა, რომ სინამდვილეში ძალიან ვებღაუჭებით, აი მთელი ძალით ვებღაუჭებით ამ სიცოცხლეს და მაშინ როცა რაღაცაში შროება გება, ჩვენ მზად ვართ, რომ უახლოეს ადამიანებთანაც კი დავიჭიროთ დისტანცია საკუთარი თავის გამო და იმ ადამიანის გამოც, ანუ ეს სამყარო და მეორე სიკვდილის მიღმა სამყარო, რომელიც არც ვიცით რა არის, მაგრამ არ მიგვეჩქარება იქ. და აი ამ ორ სამყაროს შორის აი ამ ძალიან მაგარმა ავტორმა მთლიანად წაშალა ზღვარი. თუ კი ვინმეც ან არ წაკითხავს, ან ახლა გადაწყვეტს საკითხავს, მათი მშურს, იმიტომ რომ აი ამ სიამოვნებას ხელახლა მიახლებიან. სხვათა შორის კი ვამბობ ძალიან მაგარი ავტორი მეთქი, მაგრამ ხუან რულფოს აგი ერთადერთი რომანი დაწერილი, აი პედრო პარამო,
ციგნები ბათუმში გამომცემლობა ციგნები ბათუმში გამოსა ქართულად შესანიშნავი თარგმანია სხვა შორის და ულამაზესი გარეკანი აქვს ნატალია ავალიანის მიერ გაკეთებული. ერთადერთი რომანი აქვს თქვენ რასაც ხედავთ ის პედრო პანამა და რამდენიმე მოთხრობა და ვიღაცები ბრალდებდნენ რომ აი რო დაწესიაო რომ ესეთი ციგნის მეორეო ტიპმაო სხვა ციგნი ვეღარ დაწერაო და გაბრიელ გარსია მარკესი წერდა რომ მეერო დამეწერაო პედრო პარამო არაზროს ხორებაში სხვას არაფერს აღარ დავწერდიო იმდენად დიდი მწვერვალიაო სხვა არაფრის დაწერა საერთოდ საჭირო აღარ იქნებოდაო და რაღა დაგიმალოთ და მართლაც ესეა აი მაგიური რეალიზმში და ზოგადად ესპანურ ენოვან ლიტერატურაში ხო ვიცით რომ უდიდესი ლიტერატურული საგანძურიდებს უდიდესი ფასდაუდებელი და პედრო პარამო მათ შორის არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იმიტომ რომ აი ოქროს თაობა რაც არის ხო ეს ლიოსა მარკესი რა ქვია კარლოს ფუენტესი კორტასარი და ასე შემდეგ ამ ადამიანებისთვის ხუან რულფო იყო ღმერთი და განსაკუთრებით მათ ვისაც უყვართ ესპანურენოვანი ლიტერატურა და ზოგადად ციგნი ვისაც უყვართ და ლიტერატურა თუ არ წაუკითხავს ჯერ ხუან რულფო აუცილებლად პედრო პარამო აუცილებლად უნდა წაიკითხოს ჩემი აზრით დიდი სიამოვნებითა და ესე იგი თავდებში ჩადგომით ურჩევდი ამ ციკს და მე ჩემი ამდენი საუბრის მერე აუცილებლად წაიკითხავენ ისე საინტერესო გადმოეცი ძალიან გამიხარდება იმიტომ რომ დავდივარ და პოპულარიზაციას უწევ ამ ციკს ძალიან დიდი ხანია და მე ბავშვობაში მინდოდა ასევე გადაჭრა და ინტერესებს ეხლა შენი მოყოლა პეპი გრძელი წინდასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ძალიან გამიკვირდა არ ველოდი რომ ამას მეტყოდი და მაინტერესებს შენი თავისებები ეხლა რომ წაიკითხე რა ხდებოდა და პეპი როგორც პერსონაჟი ესე უხსოვარი ბავშვობიდან მიყვარს და სხვა შორის საბავშვო მოგონებებთანში დაბრუნება რომ მინდოდა ორ ძველ ციგნს გადავავლე თვალი, წავიკითხე თავიდან ბოლომდე. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბავშვობის ციგნი, ეს არის საიდუმლო კუნძული, რომელსაც ასევე ყოველწლიურად უბრუნდები და არ გავა ისე წელი რომ არ წავიკითხო, იმიტომ რომ საოცარ განცდებს მიტოვებს აი ამ გუნდური, მე გუნდური მუშაობის მომხრე ვარ და ძალიან საოცარ განცდებს მიტოვებს ხოლმე ყოველთვის ის ატმოსფერო რაც იქ ხდება და ოსტატობის, რა თქმა უნდა. და მეორე ეს არის პეპი გძერწინდა რომელიც სხვა ჩურის პეპი არ არის ეს სინამდვილეში პიპი არის ორიგინალში ხო ასტრიდ ლინდგრენმა მას დაარქვა პიპი უფრო სწორად თუ სწორად მახსოვს და მეხსიერება არ ღალდოს მისმა შვილმა დაარქვა მაგრამ ამაზე თავს ვერ დავდებ გამიშველობა მოკლედ მოიხსენებათ საბჭოთა კავშირის დროს ქართულად ციგნები ითარგმნებოდა როგორც წესი არა ორიგინალი ენებიდან არამედ რუსული ენიდან და რუსულ ენაში მოიხსენებათ პიპი მიუთითებს აღნიშნელია ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილე ისა და შესაბამისად რუსებმა თარგმნეს როგორც პეპი და ქართულშიც გადმოვიდა ეს პერსონაჟი როგორც პეპი არა და ორიგინალში არის პიპი ესე მოიხსენიათ მე მგონი რომ ასტრიდ ლინდგრენმა აი ამ ერთ ციგნში ერთ პერსონაჟში არა ციგში ხო საერთოდ მაგრამ ერთ პერსონაჟშიც კი და შეძლო რომ აი იმ ადრე რამდენი აწლეული გავიდა მას შემდეგ თავი მოეყარა ყველა იმ მნიშვნელოვანი ცნებისთვის რისთვისაც რის საჩვენებლადაც დღეს იბრძვის მთელი გენდერულად სენსიტიური სამყარო ძალიან ბევრი საინტერესო პასაჟია განვითარებული შეიძლება ეხლა ვიჭრები რაღაც იმში, მაგრამ ამ ხრივაც შევხედე ეხლა ბოლო წაკითხვისას, მათ შორის ძლიერ ქალზე, მის გამჭრიახობაზე და ასე შემდეგ და ზოგადად პეპი აი ამ რაღაც ეს ფემინისტური ხაზი რო დავივიწყოთ საერთოდ, როგორც პერსონაჟი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მიუხედავად ამ ძირე ასაკისა, საოცრად გამჭრიახია და არის აქვს ისთვისებები და ალბათ სწორედ ამიტომაც მიყვარს რაც მე ალბათ მაკლდა ბავშვობაში და აი ამ დანაკლის ვივსებ ხოლმე ამით ეს არის გამბედაობა და შიშის გრძნობა არ აქვს მე კიდე მithვი მაგრამ გონია რომ ძალიან დაბალ ნიშნულზე აქვს დაყვანილი აი ეს შიშის გრძნობა გამბედაობა და ეს უშიშარობა ალბათ ჩემთვის იყო ის ცნებები რაც ისთვისებები
რაც ალბათ ყოველთვის მაკლდა ადრეულ ბავშვობაში და შესაბამისად ხშირად ვივსებ ხოლმე აი ამ პერსონაჟით და რაღაცნაირად ის მატებს მე ყველა წაკითხვაზე მხნეობას და რაღაც ახალ ახალს მასწავლის. ხო, კიდე რაღაცები ვიკითხე ახლა, მაგრამ მათ შორის რაღაც ახლები, მაგრამ ამაზე ვიდეო რომ როგორ? ყველაფერს ვერ მოგვიყვები. მე მგონი პერიოდულად უნდა ჩაგწეროთ ხოლმე. როცა გენებოთ. დავასრულეთ ეს, ხო? კი, კი, დავასრულეთ ჩვენი საყვარელი გადაცემა. და ძალიან დიდი მადლობა შენ, რომ პირველ რიგში ძალიან გაგვიხარდა, რომ გითხარი, რომ ვიყურებ ხოლმე და ახლა მადლობა შენ, რომ დაგვითმე დრო და ჩაერთე ჩვენთან. დიდი მადლობა თქვენ, რომ მომეცით შესაძლებლობა. დროებით. გემში დაგვით, მეგობრებო, დაგიბრუნდებით ახალ სტუმრებთან ერთად დროებით. ნახვამდის.